ოღონდ ზევითა წერია მიაახლოვე შუბლთან. ეს არის ერთ-ერთი სარეკლამო გათვლა, რომ მიაახლოვო შუბლთან და შუბლზე ირაკლი დონაძე ვიჟენს. ხო მაგარია? ეგრე უნდა წეროს? ხო, ანუ Instagram-ზე შედიხარ, მიაახლოვე შუბლთან, ვა, მიაახლოვე შუბლთან და აახლოვებ შუბლთან და ირაკლი დონაძე ვიჟენს. ხო მაგარია? ანუ ფოტო თვითონ კაია, მაგრამ ეგ შუბლზე უნდა წეროს. ანუ ცოტა რაღაცნაირი არ არის შუბლზე რო წერია? რატო? ანუ თვითონ ფოტოს რო დავდებ, იმ ფოტოზე იწერება მიახლოვე შუბლთან. ხო, მიახლოვებ შუბლთან და აახლოვებ შუბლთან და ირაკლი დონაძე ვიჟენს. სადმე ზევით კუთხეში რო გავაკეთებდი ეგ და მიახლოვე მარტო. კუთხეში არის ისედაც, მიახლოვე შუბლთან. არის შუბლზე რომ ამ წარწერაზე ვიძახი, ანუ სადმე რო მაღლა იყოს არ ანუ ჩვეულებრივ ყველა არა, ეგ არის მთელი ეფექტი, ეგ არის რომ ბრენდი უნდა ჩანდეს შუბლზე. შუბლზე რატო? ეფექტურია, ეს არის ბრენდის წარმოჩენის. ნუ შენ მომისმინე, ეხა მე გასწავლი ინფლუენს მარკეტინგს. ეს არის აუცილებელი, ეს არის ესე. მორჩა. ნახე. ანუ